თქვენ ხართ ჩვენი საზოგადოების ხერხემალი, სიმშვიდის, სტაბილურობის და კეთილდღეობის საფუძველი. წესრიგის დედა ვატირე, სადაც მე მოღალატე ვარ შენ კი გმირი. ჩვენი ჯარი ყოველთვის ურყევად იდგა ქვეყნის თავისუფლების და დამოუკიდებლობის სადარაჯოზე. თქვენ ხართ ჩვენი საზოგადოების ხერხემალი, სიმშვიდის, სტაბილურობის და კეთილდღეობის საფუძველი. ჩვენი მოსახლეობის გამორჩეული ნაწილი. თქვენი გმირული წარსულითა და ტრადიციებით ქმნით დღევანდელობას და ღირსეულად მიგვიძღვებით მომავალი გამარჯვებებისკენ. რადგან ქართული ჯარი ყველა პატრიოტისათვის არის დიდი პატივისცემისა და ნდობის სიმბოლო, ინსტიტუტი, რომელიც საზოგადოების ურყევი მხარდაჭერით სარგებლობს. ქედს ვიხილავ ყველა მებრძოლის ხსოვნის წინაშე, ვინც გმირულად დაეცა სამშობლოს დასაცავად თუ საერთაშორისო სამშვიდობო მისიებში. ქართული ჯარი ისტორიულად მთელ საზოგადოებასთან, ჩვენს ეკლესიასთან ერთად იცავდა ჩვენი სახელმწიფოს უმთავრეს ღირებულებებს. თქვენს პროფესიონალიზმსა და პატრიოტიზმზე დგას ჩვენი სამშობლოს სიძლიერე. თქვენი შრომა და ყოველდღიური ძალისხმევა არის მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის და მისი მომავლისთვის. მრავალმა თქვენგანმა არაერთხელ გამოავლინეთ სიმამაცე და მებრძოლი სული ქვეყნის თავისუფლებისათვის ბრძოლებსა და საერთაშორისო მისიებში. დღევანდელი ქართული ჯარი ამაყად აგრძელებს ჩვენი წინაპრების მხედრულ ტრადიციებს. შექმნის დღიდან თავდაცვის ძალები ყველა ომსა და ბრძოლაში ღირსეულად იცავდა საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასა და თავისუფლებას. სამაჩაბლო აფხაზეთის კონფლიქტის დროს 1991-1993 წლებში რუსეთ-საქართველოს ომი 2008 წელს.